ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს BMG საქმიანი დილა. არ გაგიგვირდეთ, და თეგეტა ჰოლდინგმა თიბისი კაპიტალის მხარდაჭერით 20 მილიონი ლარის მორგი ობლიგაციები განათავსა, რისი ათვისებაც 86 ფიზიკური, პირის, მხრიდან მოხდა. ამაათგან 21 არარეზიდენტია, რამდენადაც მე შევიტყვე იმ რაპორტისგან და შეხვედრისგან, რომელიც გამართა თბილისში. მოკლედ, ლარში დენომინირებული ობლიგაციების შესყიდვის მინიმალური მოცულობა 1000 ლარით განისაზღვრა და ობლიგაციონერები სარგებელს 6 თვეში ერთხელ მიიღებენ. საპროცენტო განაკვეთი 14.5% გახლავთ ფიქსირებული და ობლიგაციების ძირითანხა კი 2 წლის თავზე სრულად დაიფარება. ყველა დოკუმენტი, რომელიც საჯაროა, ობლიგაციების ემისიის ფარგლებში მომზადდა. როგორც გითხარით, ის საჯარო და ხელმისაწვდომია დაინტერესებული პირებისთვის და აღნიშნული ტრანზაქციის ფარგლებში ემისიის მთელი პროცესი თეგეტა ჰოლდინგის პარტნიორმა და მხარდაჭერმა თიბისი კაპიტალმა წარმართა და უზრუნველყო. შესაბამისად, სტუმრებიც ამ თემიდან გამომდინარე ყავს. მადლობელი ვარ პარასკევს დილას მობრძანებისთვის თინა სიმონიშვილის, იგი თიბისი კაპიტალის საინვესტიციო საბანკო საქმიანობის ვიცე-პრეზიდენტია და ჩვენთან ერთად არის ჩვენი განუყრელი მანანა ხინაშვილი, თეგეტა ჰოლდინგის ინვესტორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დილამშვიდობის თინა. მანა, მოგესალმებით. გილოცოთ კიდევ ერთხელ წარმატებულ ამბავს. თუმცა ჩვენ ცოტა განსხვავებულად მოგვიწევს შესავლის გაკეთება ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც რა განასხვავებს და როგორ შეაფასებდით ორთავე იმ ინტერესს, მან თქვენგან დავიწყებ, რომელიც აი ამ ობლიგაციების მიმართ იყო, კონკრეტულად აი ამ განთავსების მიმართ. ჯამში მაინტერესებს, რამდენ წარმატებულად განთავსდა ის. დიდი მადლობა. პირველ რიგში მადლობით უნდა დავიწყოთ გამომდინარე იქიდან, რომ უნიკალურ ტრანზაქციაზე გვაქვს საუბარი. პირველად, ანუ საერთოდ საქართველოს კაპიტალის ბაზრების ისტორიაში, როდესაც ლარის ობლიგაციების შეძენის შესაძლებლობა კომპანია, კერძო კომპანია მისცა კერძო ფიზიკურ პირებს, საცალო ინვესტორებს, როგორც ვეწახით, და შესაბამისად ეს ტრანზაქციაც ამიტომაც გვინდოდა, რომ უფრო დეტალურად გვესალმებით და გაგვეშალა. პირველ რიგში ამას მივყვებით, რომ უნიკალურობიდან გამომდინარე და არ უნდა დავივიწყოთ ეს დაინტერესება, გიორგი, რომელიც თქვენ აღნიშნეთ 80 ფიზიკური პირების მხრიდან. რეალურად ჩვენ, როდესაც პირველად ვიყავით თქვენთან და დავაანონსეთ ეს ტრანზაქცია, იმ დროისათვის დაახლოებით მეორე დღე იყო ტრანზაქციის გაშვების და 60%-ზე მეტი უკვე სრული ჯამური 20 მილიონისა უკვე დაფარული იყო კერძო პირების მხრიდან. და შესაბამისად უკვე შემდგომი დღეების ფარგლებში ბოლოს, როდესაც მივედით ტრანზაქციის დღემდე, 100%-ად გადააჭარბა ინვესტორების მხრიდან ინტერესმა და ვიტყოდი, რომ საკმაოდ წარმატებული, საინტერესო და კვლავ უნიკალური განთავსება იყო ჩვენთვის. თინა, რა განაპირობებს და რა იწვევს ამ ინტერესს თქვენი აზრით და წარმატებულობის თქვენისეული შეფასებას მაინტერესებს მანას, ასე ვთქვათ, შესავლის პარალელურად. მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის მიხარია თქვენთან სტუდიაში. მადლობა მოგზაურობისთვის. ნამდვილად უპრეცედენტო შეთავაზება იყო ბაზრისთვის ლარის ფიქსირებულ განაკვეთიანი ობლიგაციები, როგორც ისეთ აქამდე ფიზიკური პირები ბაზარზე შეჩვეული არიან ვალუტაში ინვესტირებას. ჩვენთვის განსაკუთრებულად სასიხარულოა, რომ ეროვნულ ვალუტაში თანხის ინვესტირების და დაბანდების ინტერესი დავინახეთ. ვფიქრობთ, რომ მოვიდა იმის დრო, რომ ინვესტორებმა ლარშიც დაიწყო ინვესტირება და თანხების დაზოგვა. გავაჩინეთ ალტერნატიული შესაძლებლობა ბაზარზე, რომ დეპოზიტების გარდა სხვა შესაძლებლობებიც არის, რომ მოხდეს თანხების დაზოგვა და ინვესტირება, და მიგვაჩნია, რომ თეგეტა ჰოლდინგი აქაც პიონერი არის ამ შეთავაზებაში. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სხვა ინვესტორებიც დაინტერესდებიან, უკაცრავად სხვა ემიტენტებიც მიბაძავენ თეგეტა ჰოლდინგს და გამოუშვებენ ლარის ფიზიკური პირებისთვის განკუთვნილ ობლიგაციებს. თინა, სწორად გავიგე თუ არა კონტექსტი, რასაც ვზარნებთ, რომ ერთგვარად პრეცედენტულობაზე მიანიშნებ ამ ტრანზაქციით, რომელიც გაიმედებთ როგორც ტიბისი კაპიტალის ვიცე-პრეზიდენტს, რომ ეს არის ის პრეცედენტი, რომელიც
მისცემს კაპიტალის ბაზრის განვითარების ტიპიურად სხვა მიმართულებას დასაბამს. ზუსტად, მისცემს ბიძგს, რომ ლარში გავზარდოთ ემისიები, შევთავაზოთ ფიზიკურ პირებსაც ეს ობლიგაციები, ადრე ლარში მხოლოდ ინსტიტუციურ ინვესტორებს ხედავდით, როგორც ინვესტორებს, ხო, ძირითადად კომერციული ბანკები და საპენსიო ფონდი აბანდებდნენ თანხებს, ახლა უკვე ფიზიკურ პირებსაც გაეხსნათ ეს შესაძლებლობა და ასევე ხას უსვავს ლარისადმი გაზრდილ სანდოობას და ინტერესს, რაც ქვეყნისთვის ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. მან ვაგრძელებ თქვენს დაწყებულ მონაყოლს, რომელიც ეხება ობლიგაციების მფლობელებს. მათ შორის არის არარეზიდენტიც, რაც ასევე ცალკე აღნიშნვის ღირსია, თუმცა თუ შეიძლება რომ მოყვეთ მეტი, ვინ გახდნენ ამ ობლიგაციების მფლობელები და რა მნიშვნელობა აქვს არარეზიდენტების დაინტერესებას ლარში ობლიგაციების მფლობით. კი, 86 ინვესტორი ყავს ჩვენი ემისიის ფარგლებში, რაც საერთო ჯამში რომ შევაჭაროთ, საუბარი არის საშუალოდ 200,000 ლარიანი ticket-ის, ანუ ერთი შემსყიდველის მიერ განხორციელებული ინვესტიციის. შესაბამისად, უფრო მეტად რომ საინტერესო გავხადოთ და ანალიტიკასაც რომ შევხედოთ, გვქონდა დიდი განთავსებებიც, რომელიც მილიონ ნახევარ ლარს ერთი ინვესტორის მხრიდან მოხდა ამ ერთი თანხის შეძენა და გვქონდა მცირე თანხის პირიქით, ანუ ყველაზე მცირე თანხის შეძენაც დაფიქსირდა რამდენიმე ასეთი 10-მდე ტრანზაქცია, როდესაც მცირე 1000 ლარიანი ერთი ფასიანი ქაღალდის შეძენა მოახდინეს ჩვენმა ადგილობრივმა და თუ არარეზიდენტმა პირებმა. რაც შეეხება არარეზიდენტების მხრიდან მონაწილეობას, ჩვენთვის საკმაოდ ასე ვთქვათ, სიურპრიზი იყო, არ ველოდით. ჰოლდინგი ამაზე არ იყო, ხო, სურათულად. გულწრფელად ჰოლდინგი არ იყო გამომდინარე იქიდან, რომ მაინც პრეცედენტულია, შესაბამისად არ გვქონდა რაიმე ისტორია ან თუნდაც კაპიტალს, თიბისი კაპიტალს გამოცდილება ამ მიმართულებით, მაგრამ ბუნებრივია მოვიკვლიოთ ბაზარი, თუმცა ამოდენობით 21 ინვესტორის მხრიდან, არარეზიდენტის მხრიდან ლარისადმი ინტერესი, ნდობის ფაქტორი ჩვენი ეროვნული ვალუტისადმი, ეს არის აღსანიშნავი. ასევე გავუსვავდი ხას, რომ ლარიზაციის პოლიტიკა ამ შემთხვევაში ვეცადეთ, რომ ჩვენ წავყოლოდით ამ პოლიტიკას და ჩვენი ლარი ეროვნული ვალუტა გაგვეძლიერებინა. ფიქრობთ, რომ საკმაოდ კარგი საპროცენტო შემოსავალი შევთავაზეთ ჩვენს ინვესტორებს და აქედან გამომდინარე იმედი გვაქვს, რომ როგორც წინამაღნიშნა მოგვაწევენ და ეს პრეცედენტი გაგრძელდება სხვა ემიტენტების მხრიდან. თქვენი აზრით ძალიან მომინტერესებს არარეზიდენტების დაინტერესებასთან მიმართებით ამ ობლიგაციების მიმართ. პირადად თქვენთვის რას მიანიშნებს ეს? კი ბატონო, ვიტყოდი რომ ეს 21 ადამიანი, ვინც შეიძინა არარეზიდენტებმა, ვინც შეიძინეს თეგეტას ობლიგაციები, არიან დიდი ხნის თიბისი კაპიტალის მომხმარებლები. კარგად იცნობენ ადგილობრივ ბაზარს, აკვირდებიან მაკრო ეკონომიკურ მაჩვენებლებს, რაც არის ქვეყანაში. ჩვენ, როგორც იცით, თიბისი კაპიტალს გვაქვს პუბლიკაციებიც, რითიც ვაცნობთ ჩვენს ინვესტორებს, როგორც ადგილობრივს და ასევე არარეზიდენტებს, რა ხდება ქვეყანაში, როგორი არის საინვესტიციო გარემო. ლარი ბოლო წელიწადნახევარია ძალიან დიდი სტაბილურობით გამოირჩევა, შესაბამისად ამ ადამიანებს აქვთ ნდობა ადგილობრივი ეკონომიკის, აბანდებენ ისედაც თანხებს, თუნდაც ქართულ კორპორატიულ სხვა ობლიგაციებში ვალუტაში და ეხლა უკვე დაინტერესდნენ ლარითაც. ასე რომ ვფიქრობთ, რომ არაჩვეულებრივი პრეცედენტია. მაგრამ რისთვის გამოიყენებთ აღნიშნულ თანხებს და დარწმუნებული ვარ, უკვე განსაზღვრული თავიდანვე ქონდათ? კი ბატონო, რეფინანსირება არის. რეფინანსირება ამ შემთხვევაში მიმდინარე სასხების რეფინანსირება, დაიფარა რამდენიმე სასხი, შესაბამისად უკვე სრულად ჩანაცვლდა ფასიანი ქაღალდით. ეს არის მეხუთე განთავსება წელს თეგეტას. წინ კიდე ერთი კვირა მინიმუმ სამუშაო, მე არფერს არ ვიტყვი, აქა ვარ თუ რაიმე საჭირო ვარ. BMG ყოველთვის არის ავანგარდში ამ ესეთი ამბების გავრცელებისა. თუმცა მე მაინტერესებს თქვენ როგორ შეაფასებდით თეგეტას პოზიციონირებას 2023 წლის კაპიტალის ბაზარზე და შეგიძლიათ თუ არა 2024 წელთან დაკავშირებით უკვე რაიმე ბზანოთ? მეხუთე ტრანზაქცია გვაქვს მიმდინარე წელს ჯამში, გამოცდილება რომ შევაჭამოთ, სულ გვაქვს 7 ემისია განხორციელებული, შარშან მოყოლებული თიბის კაპიტალთან ერთად ყველაზე დიდი ემისია გვქონდა ლარის კორპორატიული ობლიგაციების, შემდეგ უკვე პირველ მწვანე ბონდებთან ერთად ვითანამშრომლეთ თიბისი კაპიტალთან ერთად. ამ ნაწილში საკმაოდ დიდი გამოცდილება იყო როგორც ჩვენთვის, ასევე ბაზრის მონაწილეებისათვის და გავაზიარეთ ეს გამოცდილება. ვფიქრობ, რომ ეს პრეცედენტები, რასაც თეგეტა ქმნის ამ მიმართულებით, ბუნებრივია ხმარდება მთელი ქართული ერის და ჩვენი ასევე სხვა კომპანიების
შემდგომ განვითარებას. შესაბამისად, ეს პრეცედენტები და ეს გამოცდილებები არ მხოლოდ ჩვენი კომპანიისთვის არის მნიშვნელოვანი, ბუნებრივია ვამაყობთ ამ რიცხვით, რომელიც ერთი წლის განმავლობაში მივაღწიეთ, მაგრამ ამით არ გავჩერდებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 2024 წელს. ამ კონკრეტული ემისიის პროსპექტის ფარგლებში გვაქვს კიდევ დარჩენილი 10 მილიონის განთავსების რესურსი. ესეც გარანტირებულად ვიცით. კი ბატონო, გარანტირებულად დამტკიცებული პროსპექტია. შემდგომ უკვე ბაზრის მიმოხილვის და დეტალური ანალიზის შედეგად გამოველთ უკვე და დამატებით 10 მილიონს განვათავსებთ და კიდევ დავამატებდი, რომ მნიშვნელოვანია ზოგადად თეგეტასთვის ის ნდობა, რასაც ჩვენი ემიტენტები გვიცხადებენ, ბუნებრივია, იმიტომ რომ მრავალი ემისიის ფარგლებში მრავალი ტიპის ინვესტორი შემოვიყვანეთ. აქ საუბარი არის კერძო ბანკებზე, საერთაშორისო ინსტიტუტებზე და ფიზიკურ პირებზე, არარეზიდენტებზე და ბუნებრივია საერთაშორისო ცნობადობა, თეგეტასი და ექსპანსიაც აისახება ამ ნაწილში და აგრძელებთ ამ. თინა, თქვენ შედეგები მაინტერესებს. 2023 წელს 15 განთავსება იყო და მიღმა ამ ყველაფრისა უზარმაზარი შრომა, რა შედეგებით თავდება ეს თიბისი კაპიტალისთვის? პირველ რიგში ვიტყოდი, რომ უპრეცედენტო წელი არის ზოგადად კაპიტალური ბაზრებისთვის, სავალო კაპიტალური ბაზრებისთვის. მილიარდი ლარის ობლიგაციები გამოვიდა, საჯარო ობლიგაციები ადგილობრივ ბაზარზე. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ვინარჩუნებთ ლიდერის პოზიციებს. 60% გვაქვს ბაზრის წილი საჯარო ობლიგაციების განთავსებებში. ამავდროულად საინტერესო წელიც იყო, ვიტყოდი, იმიტომ რომ ბევრი უნიკალური ახალი შეთავაზება გავაკეთეთ ბაზარზე. მათ შორის არის პირველი მწვანე ლარის ობლიგაციები, როგორც მანჩომ აღნიშნა თეგეტასთან ერთად. მათ შორის არის გრადობასთან დაკავშირებული ობლიგაციები, ანუ რამოდენიმე თემატური ობლიგაცია გვქონდა წელს პორტფელში. პლუს უმსხვილეს დოლარის შეთავაზებაში მივიღეთ მონაწილეობა. ასევე გვქონდა პირველი უზრუნველყოფილი საცალო ობლიგაციები. ახლა უკვე ფიზიკურ პირებს შევთავაზეთ ლარის ფიქსირებულ განაკვეთიანი ობლიგაციები. მოკლედ, დიდი პორტფელი გვაქვს საინტერესო ახალი პროდუქტებით. ასევე აღსანიშნავი არის, რომ ლარის განთავსებებში საერთოდ 92% გვაქვს ბაზრის წილი. ანუ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ დავეხმაროთ კაპიტალური ბაზრების განვითარებას. ეს არის ჩვენი სტრატეგია. ვფიქრობთ, რომ ამას გავაგრძელებთ მომავალ წელსაც. რამოდენიმე დებიუტიც გვქონდა ბაზარზე, რაც ასევე ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ თეგეტა არის აქტიური მოთამაშე. რამოდენიმე აქტიური მოთამაშე გვყავს თეგეტასთან ერთად, მაგრამ გვყავს ახალი მოთამაშეებიც ბაზარზე, რაც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ინვესტორებს ფიზიკური პირები იქნებიან თუ ინსტიტუციური ინვესტორები, დიახ, შევთავაზოთ მრავალფეროვანი არჩევანი და ამასაც ეწყობა ხელი. განმარტებით, მე გვპირდებით, რომ თინას, მის კოლეგებს ხშირად ნახავთ ჩვენთან ერთად. თინა თიბისი კაპიტალის საინვესტიციო საბანკო საქმიანობის ვიცე-პრეზიდენტია. მინდა თეგეტას ფელ გუნს უსურო წარმატებები და მადლობა უთხრა მანა ხინაშვილს გამორჩეული თანამშრომლობისთვის. მან თეგეტა ჰოლდინგის ინვესტორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელია და ძალიან საინტერესო იყო ყველა იმ განთავსებაზე, ხუთივე განთავსებაზე მანა თქვენთან საუბარი და ამ თემის გაშლა. იმედი მაქვს კიდევ ხშირად გადავიკვეთებით ამ კუთხით. მადლობა მოგზაურობისთვის. წარმატებებს გისურვებთ.